თუ მიჩავართოთ, სადაც მიმდინარეობს სილამაზის კონკურსი მის ყოველი სახელად ბოვიდო, რომელიც ძალიან გავს დღევანდელ ყველა გზა ადრე რომში მიდიოდა, ქრისტიანული საქართველოსთვის კი სვანეთში. მაღალმთიანი მხარე მტრების შემოსევების დროს რელიგიური საგანძურის ერთ-ერთ უმთავრეს საცავს წარმოადგენდა. მათი გადამალვა უმოკლეს დროში უნდა მომხდარიყო, ამიტომ სიწმინდეების მცველები ფასდაუდებელი ხატებისა თუ ჯვრების გასახიზნად საჩხერიდან რაჭაში და შემდეგ სვანეთში გადასასვლელად უმოკლეს გზებს იყენებდნენ. ამ გზას ისტორიულად თამარის გზა ეწოდებოდა. თამარ მეფის საზაფხულო რეზიდენცია კი უშიშარი გული, ანუ უშგული იყო. აქ ჩვენ დროებაშიც აღნიშნავენ ფუსტობის დღესასწაულს, რომელსაც საეკლესიო საგანძურის მცველ ლაშქარს უკავშირებენ. ფუსტი სვანურად უფალს ნიშნავს. ფუსტის ლაშქარი კი უფლის სადიდებლად შექმნილ ხატებსა და ჯვრებს იცავდა. ეს სახელი რაჭის ერთ-ერთ სოფელს ფუტიეცად შემორჩა. ის მეფის რუსეთის დროს საეკლესიო აჯანყების ერთ-ერთი მთავარი ბრძოლისველი იყო და იმ გზების გადაკვეთაზე მდებარეობს, რომელსაც უფლის ლაშქარი სიწმინდეების გასაღიზნად იყენებდა. 2 საუკუნის შემდეგ თამარის მივიწყებულ გზას ფუსტელი რაინდების ნაკვალევზე დროების გადამღები ჯგუფის წევრები სოსო ბარნაბიშვილი და რამაზ გიორგიშვილიც გაუყვნენ. მაგას გეუნებოდი, მასი ავაცალოთ და გამჩალდება და მოვყირებ დღეს ევიღებთ ბიჭო. ასე დაჯინებული რადგან ლოდებქვეშ სოფლის ისტორიას რაჭულის იდინჯით ეძებენ. ყველამ გადმოცემით იცის, რომ წარსული გიორგობიანების ოჯახშია ჩამარხული, მაგრამ დანამდვილებით არავინ თუ ზუსტად სად მიაყარეს მას მიწა. სოფლის განძი დაახლოებით საუკუნის წინ დაიკარგა, მოგვიანებით შემთხვევით სახლის მშენებლობისას იპოვნეს. დაზიანებისგან დასაცავად ოჯახის უფროსმა მას თუნუქის რამდენიმე ფურცელი დააფარა და ისევ მიწა მიაყარა. ფუტიეთელების აზრით წარსული ლოდის ქვეშ უნდა იყოს, თუმცა ადგილიდან დაძვრას სპეცტექნიკის დახმარებითაც ვერ ახერხებენ. ძიება მარჩიელობა დიდხანს გაგრძელდა. თუნუქის ფურცელიც რამდენიმე საათში გამოჩნდა, მაგრამ არა ნაწვალები ლოდის ქვეშ, არამედ მისგან ოდნავ მოშორებით. ქვევრს უშველებელი ძირიც აქვს, რამდენადაც დაუჯერებელი არ უნდა იყოს, 365 ფუთიანი, ანუ 5800 ლიტრიანია. მის შესავსებად ღვინო ადრე სოფლის ყველა მცხოვრებს მიჰქონდა და ჭირსათულ ხენში ვაზის ნაჟური არავის აკლდებოდა. გადმოცემით რეკორდსმენი ჭურჭლის ჩამოსატანად 2 საუკუნის წინ 9 მარხილი გაცვდა. რაჭისკენ მიმავალი უმოკლესი გზა მაშინ საჩხერეზე გადიოდა. ეხლა რო ის გზა იყოს, ჩვენ ესე კი აღარ ვიბოდიალებთ. ჩვენ დავიწყეთ სიარული ისი როდის, აი ტყიბულზე და ქუთაისზე. და თორე ასე დადიოდა ყველა ჩვენი. ყველა ცხენებით გადაგვიყვანდნენ იქა და დავიძაბოდის მატარებელს და წავიდოდით გიგიგინი. რამდენ ხანში გავვლით ჯაბო ამ მანძილს? 3 კილომეტრები რამდენი საათი ამეთარა? მამა ავთანდილ გიორგობიანის ექსპედიციამ ის მარშრუტი უნდა გაიაროს, რომელსაც აკაკი აგლაძე გიგინით გადიოდა. ამ გზით უძველესი დროიდან მოსახლეობის გარდა ფუსტელი რაინდებით სარგებლობდნენ. ფუსტი სვანურად უფალს ნიშნავს. ფუსტის ლაშქარს საეკლესიო სიწმინდეების დაცვა ევალებოდა და მტრის შემოსევების დროს ქრისტიანულ საგანძურს მთაში ხიზნავდა. ეხლა ეს გზას განა დაგვაბნევს, იმ გზას უერთდება, მაგრამ უფრო ის გზა ჯობია მინდვრებში მიდიდეს. ფუსტელი რაინდების გზების გადაკვეთაზე რამდენიმე ეკლესია იყო აშენებული. ისინი ძირითადად გახიზნული საგანძურის სამალავის ფუნქციას ასრულებდნენ. გზად ერთ-ერთი ასეთი ეკლესიის ნანგრევები გვხვდება. იოანე ნათლისმცემელის მონასტერი 1890 წელს გაუქმდა. აქ ღვთისმსახურების მოშლას მამა ავთანდილი 1893 წელს ქუთაისი მამისონის გზის გაყვანას უკავშირებს. ძირითადად მას სამოძრაო არტერიამ გადაინაცვლა ხეობის გასწვრივ, რიონის ხეობის გასწვრივ და თავისთავად ცხადია, ეს გზა უკვე ჩიხში აღმოჩნდა ეს მონასტერიც და ამან ეთყობა იმოქმედა გარკვეულად და ბუნებრივია, ამის გამო ფუნქცია მოიშალა და გაუქმებული იქნა ესე ადრე ეს მონასტერი. საჩხერის სოფელმოხვადან დაწყებული ექსპედიცია რაჭის პირველ დასახლებულ პუნქტს 15 კილომეტრში მიაღწევს. ამ მონაკვეთზე გზის გაყვანის შემთხვევაში მანძილი თბილისიდან ამბროლაურამდე თითქმის 100 კილომეტრით შემცირდება. ტყის მჭრელებს ეს საქმე უკვე დაწყებული აქვთ.
რაჭველები ექსპედიციის დაწყებიდან 4 საათში მალაქია სვანის ობელისკთან გვხვდებიან. სოფელ ფუტიეთის მკვიდრს წითელმა ტყვიამ 1924 წლის აჯანყებისას აქ მოუწია. სოფელი ფუტიეთი ბერძნულ წყაროებში ჯერ კიდევ პირველ მე-7 საუკუნეებშია მოხსენიებული როგორც ფუსტიეთი. ის არც რაჭის ერისთავს ეკუთვნოდა და არც ნიკორწმინდის ეპარქიას და მხოლოდ პატრიარქს ექვემდებარებოდა. ფუსტელი რაინდების ერთ-ერთი უმთავრესი განძსამალავი აქაა აღმოჩენილი. მის ისტორიას თაობებს გადასცემენ. რაც იყო ზემოთ ეს მონასტერი, ზემოთ რაც იდგა ეს მონასტერი, იმის ქვეშ იყო ეს სამალავების სული, ისე რომ ტერმა არ იწოდა ეს რომ მოსულიყვენ კიდევაც არა. ამ სამალავებში იმდანაც ვერ იპოვნდნენ და მერე როცა მტერი გადაივლიდა რა ეს საგანძურები განძი მიქონდათ სვანეთში და ინახავდნენ. ამ ოთახში მამა ავთანდილი ფუტიეთში ნაპოვნ ნივთებს ინახავს. უფლის რაინდების ისტორია რუსულმა ზარბაზანმა შეწყვიტა. ეს არის რუსული ზარბაზნის ყუმბა. ეს არის რუსი კაზაკის ხანჯალი. ეხლა აქ უკვე არის ყველაფერი აქ არის მოძიებული ადგილობრივი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენია სულ ყველაფერი. კლდისუბნის კოშკებიდან ექსპედიცია მესამე დღეს განახლდა. ფუსტელი რაინდების ნაკვალავი ამბროლაურის რაიონიდან უმოკლესი გზით სვანეთამდე, ქართული სიწმიდეების უმთავრეს განძსაცავამდე მიგვიყვანს. ფეხით 10 კილომეტრია სავალი. აქ გზის გაყვანის შემთხვევაში თბილისიდან სვანეთამდე მანძილი თითქმის განახევრდება. თუმცა მუდმივი მეწყერების გამო ექსპედიციას მანძილის დაფარვა უკვე არსებულ გზაზე სამხედრო მანქანითაც გაუჭირდა. ეს ბოლო საგზაო დაბრკოლება აღმოჩნდა ჩვენთვის. ფუსტელი რაინდების უმაღლესი განძსაცავი უშგულშია, თამარ მეფის საზაფხულო რეზიდენციაში. გზა საჩხერიდან მესტიამდე ისტორიულად თამარის გზის სახელს ატარებდა. აქაური მუზეუმები დღემდე ინახავენ იმ სიწმიდეებს, რომელიც ბარიდან მთაში მტერს გამოარიდეს. სიმღერას უშგულში ჭედილების შეჭიდება ერწყმის. უძველესი დღესასწაული ფუსტის ეკლესიასთან იმართება. ტრადიციულად სახალხო ზეიმი თიბვის დაწყების სეზონს ემთხვეოდა. ამ დროს ფუსტელთა, ანუ უფლის ლაშქრის ახალი ძალებით შევსება ხდებოდა.